ოკუპირებულ სოხუმში ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის ადმინისტრაციის შენობა დღეს შტორმით აიღეს. სეპარატისტების ლიდერი ბიჭვინთაში ერთ-ერთ ყოფილ საბჭოთა სამთავრობო აგარაკზე გაიქცა და ეგრეთ წოდებული სახელმწიფო გადატრიალების აღკვეთის ბრძანება გასცა. რუსეთი ფორმალურ ნეიტრალიტეტს ინარჩუნებს და მის მიერ ოკუპირებულ რეგიონში მიმდინარე პროცესს ეგრეთ წოდებული სახელმწიფოს შიდა საქმეს უწოდებს. პროტესტს სათავეში ჩაუდგა ეგრეთ წოდებული დონეცკის სახალხო რესპუბლიკის ბოევიკი ახრა ავიძბა გასული წლის ნოემბერში სოხუმში მოკლული ორი ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდიდან ერთ-ერთის ალხას ავიძბას ბიძაშვილი. ასევე აფხაზური პოლიტიკური ორგანიზაცია ამცახარა მათ შორის ალხას კვიცინია, რომელიც გასულ წელს ხაჯიმბასთან ეგრეთ წოდებულ საპრეზიდენტო არჩევნებში დამარცხდა. გუშინ დაწყებული არეულობის მიზეზიც სწორედ ეგრეთ წოდებული არჩევნების შედეგია, რომლის მიხედვით კვლავ ხაჯიმბა ლიდერობს. თავად რაულ ხაჯიმბას საბჭოთა კაგების ყოფილი თანამშრომელი გახლავთ ოკუპაციის პირობებში ის არაერთ მაღალ პოსტს იკავებდა. ძალაუფლება კი 2014 წელს იმავე სცენარით ჩაიგდო ხელში, რაც ახლა ხდება სოხუმში. ქალაქკომის ყოფილი შენობა დაიკავა და სოხუმიდან წინამორბედი ანქვაბი გააძევა. ოკუპირებულ სოხუმში პროცესები უმართავი ხდება. მოსკოვი დე-ფაქტო აფხაზეთში უშიშრობის საბჭოს მდივნის მოადგილეს გზავნის. ხმაურიანი პროცესების შემდეგ ეგრეთ წოდებული მთავრობის შენობა რაულ ხაჯიმბას მოწინააღმდეგებმა დაიკავეს და ის ოთახი გატეხეს, სადაც იარაღი ინახებოდა. საპასუხოდ კი ეგრეთ წოდებული პრეზიდენტი ძალის დემონსტრირებას მხარდამჭერების შეკავებით შეეცადა. ხაჯიმბა თანამდებობის შენარჩუნებისთვის იბრძვის, ოპოზიციური ძალები კი დათმობას არაპირებენ და მის გადადგომას მოითხოვენ. პროცესების გამოკვეთილი ლიდერი ოპოზიციური ბლოკის ლიდერი ასლან ბჟანია, რომელიც მოსკოვიდან ოკუპირებულ სოხუმში 9 იანვარს დაბრუნდა. როგორია ოკუპირებულ აფხაზეთში განვითარებულ მოვლენებზე ქართული მხარის შეფასება? ლევან ფოჩხუა გვერდდება ამ თემით. დიახ, დავიწყოთ ბოლო ინფორმაციით, რომელიც ცოტა ხნის წინ გახდა ცნობილი. კერძოდ, რუსული მედიის ცნობით, რაულ ხაჯიმბასა და ეგრეთ წოდებულ ოპოზიციას შორის მოლაპარაკებები დაიწყო, თუმცა უფრო მეტი კონკრეტიკა ამ დროისთვის ცნობილი არ არის. კიდევ ერთი სიახლეა ის, რაც თქვენ უკვე ახსენეთ. კერძოდ, ოკუპირებულ აფხაზეთში ჩასვლას გეგმავს რუსეთის ფედერაციის უშიშროების საბჭოს მდივნის მოადგილე რაშიდ ნურგალიევი. რუსული მედია ავრცელებს ამ ცნობას რუსეთის სპეცსამსახურის წარმომადგენლის ინფორმაციაზე დაყრდნობით და იქვე მიუთითებს, რომ რუსი მაღალჩინო ნის აფხაზეთში ვიზიტის მიზანია ვითარების მოგვარება იმისთვის, რომ მხარეებს დაეხმაროს კრიზისის გადაწყვეტაში და რესპუბლიკაში. ალბათ არ არის გასაკვირი, რომ რუსეთი ასე მოიხსენიებს საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიას შეტაგებების თავიდან აცილებაში. თუმცა ვიდრე რუსეთში ამ გადაწყვეტილებას მიიღებდნენ, მე შეგახსენებთ, რომ ამავე პათოსით იუწყებოდა რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო, რომ ის, რაც ხდება აფხაზეთში, ეს არის ქვეყნის შიდა პოლიტიკური საქმე და იმედი იყო გამოთქმული, რომ ამ მხარეები საერთო ენას გამონახავდნენ. ვითარება კი ისე ძიმია აფხაზეთში, ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის ადმინისტრაციის შენობაში, ეგრეთ წოდებული ოპოზიციის წარმომადგენლები არიან გამაგრებულები და რაულ ხაჯიმბას გადადგომას ითხოვენ. ოფიციალური თბილისი ვითარება საკვირდება. ოკუპირებულ აფხაზეთში ვითარება ისევ მძიმე რჩება. ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან აქციის მონაწილეები ისევ იმყოფებიან და დე-ფაქტო პრეზიდენტს საკუთარ მოთხოვნას უყენებენ. ისინი რაულ ხაჯიმბას გადაყენებას ითხოვენ. აფხაზურ მედიაში კი ვრცელდება ინფორმაცია, რომ პირება, რომლებაც აფხაზეთის ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის ადმინისტრაციის შენობა დაიკავეს, გატეხეს ოთახი, სადაც იარაღი ინახებოდა და გაიდაცეს. ინფორმაციას ამის შესახებ ადასტურებს აფხაზეთის დე-ფაქტო უსაფრთხოების საბჭოს მდივანი. მედიაში გავრცელებულ ცნობაზე დაყრდნობით საუბარია, რომ იარაღის ნაწილის დაბრუნება მოხერხდა. აფხაზური მედია დღეს ქალაქში სროლაზეც საუბრობდა, თუმცა საბოლოოდ ეს ინფორმაცია არ დადასტურდა. პარალელურად ეგრეთ წოდებული ადმინისტრაციის შენობის წინ იმყოფებიან რაულ ხაჯიმბას მხარდამჭერებიც, რომლებიც მოსკოვის მიერ მართულ პრეზიდენტს სოლიდარობას უცხადებენ. აქ არიან რიგითი მოქალაქეები, პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები. აქ ყველა ერთად დგას. ვიმე თუ ფიქრობს, რომ ხალხის დაპირისპირება უნდა ძალიან ცდება, ეს იქნება ძალიან დიდი პროვოკაცია. ვითარება ამ მდგომარეობამდე თავად ხელისუფლებამ მიიყვანა. ხელისუფლებამ ბევრი და თან ძალიან დიდი შეცდომები დაუშვა. როდესაც უზენა ეს სასამართლოს მიმართეთ, ჩვენ ფიქრობდით, რომ სასამართლოს შესწევს უნარი აჩვენოს, რომ არ არის ანგაჟირებული და არის დამოუკიდებელი, მაგრამ როგორც ჩანს, ეს ასე არაა. ოპოზიციურად განწყობილი ძალები იმედებს ახლა ასლან ბჟანიაზე ამყარებენ, რომელიც ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის რაულ ხაჯიმბას რეალური კონკურენტია. ხაჯიმბას გადადგომის მოთხოვნით ეგრეთ წოდებულმა პარლამენტმა უკვე მიმართა. მიმართვას მხარი 19 დეპუტატმა 4-ის წინააღმდეგ დაუჭირა. ოპოზიცია იმედოვნებს, რომ ეს არსებული ვითარებიდან ერთადერთი გამოსავალია.
Арсебобс парламентис бимартва батон Хаджимбас бимарт та чвен ар вишуребт залисхмевас ром эс бимартва сисрулеши мовидес мивичнев ром ძალიან მნიშვნელოვანია სისულეში მოვიდეს ყველა მექანიზმი რომ არსებული ვითარება დარეგულირდეს ხაჯიმბა ასეთ სიტუაციაში ადრეც აღმოჩენილა და ახლა გამოსავალი უნდა მონახოს ახალი არჩევნების გზით ამ პოლიტიკურ პროცესებს თუ არ მიუხედავთ ის პერმანენტულ სახეს მიიღებს რა თქმა უნდა პარლამენტი შეიკრიბება პარლამენტი ყველა მხარეს მოლაპარაკების მაგიდისკენ მოუწოდებს ხალხის აზრი პარლამენტმა უკვე გაიტანა ახლა ის პრეზიდენტამდე უნდა მივიდეს ვერ ვიტყვი რომ ეს მოთხოვნაა ეს არის თხოვნა რომ ხაჯიმბა გადადგეს ჩვენ ნახეთ რომ პრეზიდენტის მხრიდან არც მისი ადმინისტრაციის მხრიდან რეაგირება არ არის ვითარება ისევ რთული რჩება ოკუპირებული აფხაზეთის ეგრეთ წოდებული პრეზიდენტი კი გადადგომას არაპირებს განცხადება ჯერ კიდევ დღის პირველ ნახევარში გააკეთა რაულ ხაჯიმბამ ის არ გამორიცხავს რომ ვითარების ნორმალიზების მიზნით აფხაზეთში საგანგებო მდგომარეობაც გამოაცხადოს თუმცა რადიკალური ზომების მიღებისგან ამ ეტაპზე თავს იგავებს ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ სიმშვიდე და არ უნდა დავაყენოთ საფრთხის ქვეშ ჩვენი სახელმწიფოს არსებობა. ხელისუფლება მუშაობის საგანგებო რეჟიმზეა გადასული და საჭიროების შემთხვევაში ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობას გამოაცხადებთ. პარალელურად განცხადება გაავრცელა რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ. ლავროვის უწყების გზავნილში წერია, რომ არსებული ვითარება აფხაზეთის, როგორც ცალკე ქვეყნის შიდა საქმეა და იმედოვნებენ, რომ დაპირისპირებული მხარეები საერთო ენას გამონახავენ. პარალელურად მიმდინარე პროცესებში რუსულ კვალს ხედავენ თბილისში. ხელისუფლების წარმომადგენლებისთვის ახლა მთავარია ვითარება უკიდურესად არ დაიძაბოს და სისხლის ღრამდე არ მივიდეს. უპირატესი ინტერესი ჩვენი გახლავთ ის, რომ არ შექმნას რაიმე რისკები მოსახლეობის უსაფრთხოებას, უსაფრთხოება და უფლებები იყოს დაცული და რა თქმა უნდა ამ წრილში ჩვენთვის განსაკუთრებით საყურადღებოა ყველა მიმდინარე პროცესი. ხაჯინბა აუცილებლად წავა თანამდებობიდან. ხაჯინბა არის განწირული, ასლამ ჟანიას განცხადება და მისი ეს ახალ წლამდე და მერე მისი ჩამოსვლა გუშინ და გალიდერება ფაქტობრივად აი ამ პროცესების ლიდერად მისი წარმოჩენა მიუთითებს იმაზე რომ რუსეთიც მაინც და მაინც თავს არ მოიკლავს ამ ხაჯინბაზე ოკუპირებულ აფხაზეთში განვითარებულ მოვლენებს ცენტრალური ხელისუფლება აკვირდება. მართველი გუნდი განვითარებულ პროცესებს ოკუპაციის შედეგების გაგრძელებად მიიჩნევს მით უფრო რომ ადგილზე მოვლენების დაკვირვების უფლება საერთაშორისო ორგანიზაციებისთვის შეზღუდულია. ამაზე სრული პასუხისგებლობა ეკისრება რუსეთის ფედერაციას, ისევე როგორც პასუხისგებლობა ყველა იმ უკანონობაზე, რაც ხდება ოკუპირებულ ტერიტორიებზე ჩვენთვის რასაკვირველია პირველ ყოვლისა მნიშვნელოვანი არის ჩვენი მოქალაქეების უფლებების დაცვა და უსაფრთხოება ვინც ცხოვრობს ოკუპირებულ ტერიტორიებზე და კიდევ ერთხელ ხაზგასმით ადასტურებს უსაფრთხოების საერთაშორისო მექანიზმების და ადამიანის უფლებების დაცვის მონიტორინგის მექანიზმების დაშვების აუცილებლობა ჩვენ საქმეგობს ძიმე უკონტროლო სიტუაციასთან თუმცა ჩვენ ჩვენი ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე ცხადია სურს რომ ჩვენ აფხაზეთში სიტუაცია იყოს მშვიდი ვიდენენ იქ ცხოვრობენ ჩვენი თანამოქალაქეები და ცხადია ჩვენ საჭიროების შემთხვევაში გამოვიყენებთ ყველა ჩვენს არსებულ ხელთ არსებულ ბერკეტს იმისათვის რომ საერთაშორისო საზოგადოება საჭიროების შემთხვევაში ჩაერთოს. იქ ცხოვრები ადამიანები არიან ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები, იმ ცხოვრები ადამიანები არიან ჩვენი თანამოქალაქეები და მათი ბედიღბალი რა თქმა უნდა საინტერესოა ჩვენთვის. სოხუმში მიმდინარე მოვლენებს ეხმაურება სალომე ზურაბიშვილი. საქართველოს პრეზიდენტმა ტვიტერის საკუთარ გვერდზე დაწერა, რომ ის ყურადღებით აკვირდება სოხუმში მოვლენების განვითარებას და ოკუპირებულ აფხაზეთში ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოებას, მათბეთს და ადამიანის უფლებებს. აფხაზეთში ვითარება გუშინ მას შემდეგ დაიძაბა, რაც აფხაზეთის ეგრეთ წოდებულმა უზენაესმა სასამართლომ ეგრეთ წოდებული ოპოზიციური პარტიის ლიდერის ალხას კვიცინიას არჩევნი არ განიხილა და განუსაზღვრელი ვადით გადადო. კვიცინია ეგრეთ წოდებული საპრეზიდენტო არჩევნების შედეგების გაბატილებას ითხოვდა. ეგრეთ წოდებულ სასამართლოში დაწყებული პროტესტი მოგვიანებით ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან შემდეგ კი თავად შენობაში გაგრძელდა. კვიცინიას მომხრეებმა შენობა დაიკავეს და არბიეს არჩევნების შედეგების გაბატილება და რაულ ხაჯიმბას გადადგომა მოითხოვეს. Америка.